ესე იგი, რუსული თარგმანი დაიბეჭდა ძალიან დიდი ტირაჟით თავიდანვე და მოკლედ იქ ესეთი საჩივარი შევიდა, არ ვიცი ოღონდ ზუსტად სტრუქტურების სახელები, თითქოს რუსმა მუშებმა, ანუ იქ ხო საბეჭდი ის იყო რაღაც მანქანები დიდი, ტრიალებდა და ეს რაღაცნაირად იბეჭდებოდა. მოკლედ ადამიანური ხელი ჭირდებოდა ამ ბეჭდის პროცესს, მაგრამ ბევრი გვერდი ერთად ესე ტრიალებდა, რაღაც იჭრებოდა, ნუ იქ მუშა როგორ მოახერხებდა იმის კითხვას, ნუ შეუძლებელი იყო, რომ თითქოს მუშებმა წაიკითხეს და ეს რა ბოდვაო და იჩივლეს, რას გვაბეჭდინებთო ეს მოსკოვში და ვითომ გააჩერეს მაშინაც ბეჭდვა თუ რაღაც, წაიკითხეს უფრო ზედა სტრუქტურებმა და უფრო მეტი ტირაჟით დაბეჭდეს, ვიდრე იყო გეგმაში, ხო და მერე 100,000-იანი ტირაჟებით გაიყიდა იქ და მერე შეხვედრაც ქონდა იქ. რა ქვია, მოსკოვის მწერალთა სახლში, ანუ მოსკოვმაც რაღაცნაირად გააჩერა და მერე ვერ 60 კი და მერე ვერ გააჩერა, აი უცნაური რაღაცა.